კარგი ზამთარი იყო და ბევრი მოგვიწია ვარჯიში, რაც ხშირ შემთხვევაში არ ხდება ბაკურიანში კლიმატური ცვლილებები დაიწყო და სითბოს დროს ვერ ვარჯიშობთ, როცა თოვს ვერ ვარჯიშობთ, გვაქვს ძალიან დიდი პრობლემები, არა გვაქვს გადახურული მოედანი, რასაც უკვე 17 წელია ვითხოვთ და დღესაც არ არის გაკეთებული, იმედია გაკეთება, რომ ამ ბავშვების მომავალი იყოს ჯამრთელი, შეიძლება არ იყოს ყველა მსოფლიო ჩემპიონი, მაგრამ იქნებიან აუცილებლად ჯამრთელები, ეცოდინებათ მეგობრობა, ფორმებით მოდიან ეს ბავშვები სახლებიდან და ფორმებით მიდიან უკან გასახდელიც, არ გვაქვს შესაბამისად ვერც ბანაობენ აქ და ესე ვწვალობთ ერთი სიტყვით რა. ეს რაც კორონა დაიწყო ეს ორი წელი არ გვითამაშია, თორე ძირითადად საქართველოს ჩემპიონატს ვატარებდით, არის თბილისის გუნდი, ბაკურიანის გუნდი, ქუთაისის და ბათუმის გუნდები. აქაც ჰქონდა თამაშები, შემდეგ ბათუმში არის გადახურული მოედანი და იქ შავდიოდით და იქ ჰქონდა თამაშები, მაგრამ ეს ორი წელია საერთოდ არსად არ ყოფილვართ გასულები და აი ესეთ პრობლემებში ვართ. ვიყვანეთ ეს ბავშვები ძალიან ბევრი წვალების ხარჯზე, ჩავაცვით, ეკიპირება გავუკეთეთ ყველაფერი და ბოლო 4 წელია ერთი თეთრიც არ მიგვიღია დაფინანსება მუნიციპალიტეტიდან და სამწუხაროა ძალიან, იმიტომ რომ ეს ბავშვები იზრდებიან, ამათ ახალი ფორმა ჭირდებათ. კი, ახალი ვინც მოვა და ვინც პატარა, იმათ ჩავაცმევთ ამათსას, მაგრამ უკვე ვინც იზრდებიან, იმათ სულ ახალ-ახალი ჭირდებათ და ჰოკეი საკმაოდ ძვირიანი სპორტია, როგორც მოგეხსენებათ და რა ვიცი, ვთხოვ ყველას, რომ რამენაირად დაგვეხმარონ, რომ ეს ბავშვების ადა ჩვენი ამხელა შრომა წყალში არ ჩაიყაროს და რაღაცა წინ წავიდეთ და შემდეგ საქართველოს ფარგლებსაც გავაცილოთ ეს ბავშვები და ვაჩვენოთ რა არის ნამდვილი ჰოკეი. პროფესიონალურ ჰოკეისთან ჯერ ადრია, მაგრამ მაინც შევეცდებით, რომ რამეს მივახციოთ და ასევე ჩემი დიდი სურვილი იქნება, რომ გადაიხუროს ჰოკეის მოედანი, რა თქმა უნდა, რომ ყოველწლიურად იყოს ვარჯიშები, იმიტომ რომ მხოლოდ ზამთარში გვიტარდება და ძნელია ანუ მარტო ზამთარს ვარჯიში, როცა თავიდან აღდგენა ვიწევს. ან წელში ორი თვე ყინულზე ვარჯიშობ და ისე ზაფხულს გარეთ ანუ ფიზიკურ აქტივობებს ვაკეთებ. მინდა რომ გადახურული მოედანი გავიკეთონ აქ, რომ მთელი წლის განმავლობაში ვარჯიშობ და რომ გავიზარდო წარმატებული ფოკუსი.